არ გიჯდება. ოპა. ეთი ჩადე. ვაი მე დაუჭო. აუ მეწვი. თუ გაინტერესებთ საუკეთესო პროგრამა ვიდეოების გადასაღებად ან სტრიმების ჩასართავად, აღწერაში მოცემულ პირველივე ლინკს დააჭირეთ, შემდეგ გადახვალთ აი ამ საიტზე, დააწყობთ დაუნლოდ ბეტას, დაინსტალირებთ და ისე ამონეთ. ახლა კი ვიდეო ეთერში. მოგესალმებით, მეგობრებო, მოკლედ დღეს ვიწყებთ ახალ survival თამაშს და ბევრმა იცის ეს თამაში, The Forest-ი და ჩვენთან ერთად იქნებიან Bumbig Bumi და Klaklinio. Hey. Battle. ეს მათხოჯი ბავში გვერდზე რომ იზის. დაგერხა. ბიჭო, ასე ადრეულ ასაკში რატო გაცვიდა თმა? ბიჭო, იქ თვითმფრინავში ბევრი რაღაცეებია და აიღეთ, არ დაგავიჭყ. ოკეი, ალბეთ გდით ჩამოვედით. ეგ არის რა. ეხა გავჩდები. სახი დავატყიმე. ისინი დაამტრე. აუ რა ძერსკია ბიჭო. დავაი. გამოვიტანე. ე, ბუმი ახა. კაი, მე მინდა ნაჯახეიშენ. კაი. გამიქრაშე თამაშმა გაითიშე. აქ ხარ არა და. აუ გაითიშე. რაღაცები დავითე. ოპა. نيكოლოს. აუ ეს ნაჯახიც გავაზრე, ხალს ქონდა ჩარჭობილი. აქ ჩემოდნები რაც არის, მაგის გახსნა შეიძლება ნაჯახი ჩაარტყი და. ვიცე. დაიცა, რაღაცებს ვიღებ. ქვა, ხევჭრიმე უკვე. ახლოს ავაშენოთ? აქვე. არა, სანაპიროზე. სანაპიროზე? კარგი ზმაო. მაშინ აქ ტყუილა უჭრით. კარგია. მოდი ქვა. მან წამოკრიფე რაღაცეები. მან რაღაცეები წამოკრიფე არ ჩამოხდეს. ე. უკან აჩედი საჭმელები და რაღაცეებია. აიღე ყველაფერი. გულემი ცემს ძალიან ცუდად. კი, წამოკრიფე. ძამო. ოპ. აი ესენი გახს, აიღე ისინი ძირს რაწყრია, კაროჩა ყველაფერი წამოკრიფე. აბარა, აბარა. ოპ, ჩიტი შენი. წამო, სანაპიროზე ჩავიდეთ. ოო. ეს აბორიგენების ის იქნება, ე. What? ე, რაღაცაა ვიღე. ა, წყალი დავლიე. რანაი, წყალი დავლიე. დიდი ხანი დააჭირე. ა, ხო, წყალსოს. რანაი და. ე, ის გაიჭდა, სალამანდრა თუ რაღაც. ოპა, თავი გაუხიე. მოდი აქ. ვაიმე. ირემი. მაწამი წყალი დავდიე. ე, გარი. გატავაჭი. მაჭამა. აი აქ მე მგონი კაი ადგილია ე ასაშენებლად. ა თვითფრინავთან ახლოსაც არის. ხო, ეგრანი და თვითფრინავთან. რამე რო იყოს და მოუყვდეთ. კიდე ირონი გაიჭიტა ბიჭო, გავაძრეს სახე. ვაიმე გამექცა. რამე დამალევი. გამექცა ლეწეთ, ეგ არის. ჩავარტყი ამას. ე, ესეც გაატყავეთ ბიჭო. კი არა და შევწვათ მე, თავი წამოიღე. ა. ეგ არის. ანუ მოიჭრა. რატო არ წაიქცა? ეხა წაიქცევა. გაიწე? ვაუ, თავში არ დაგეცეთ ბიჭები, თავში არ დაგეცეთ აპასნი. ეგ არის. დავი, თქვენ ხები მოჭერით ყველა და მე ნენელას აშენებას დავიწყებ. მეგობრებო, თქვენ არ დაგავიწყეთ ვიდეოს და ლაიქება, რომ მეორე ეპიზოდი რაც შეიძლება მალე გამოვიდეს ხიშჭრის სიმულატორის. ბეკეკი და ხაო, აკვინ და კაპაო. არ გაჭდა ეს დედა აფეთქებული. აჰა, გადაჭდა. აი გაჭდა. მარა თავში ჩამარტყი, ნიკა მგონი ის. დამარეტიანასაო. დაი შემოუღობოთ ჯერ. მე ჩიტებს დავდევ. ამას რა უყურეთ ნიკასაც წავიღო. სადმე დაყარე. აი ერთ ადგილზე რომ მოგროდეს. კარჩი ეხა უყურე შემოღობილს ხედავთ? კი. აი ხები აიღე და მაგას ჩაალაგე. ჰა, შენ შემოღობე? ხო. ხები აიღე და მაგას ჩაალაგე და ეგაა რა. არა. ხო. ე, ის გავა ზაზუნა კი არა და ციყვი გავაზრე ტრუპი აქ ძმა, ვინ მოკლა? მე არ ვიცი, მე ჩავარტყე აბა. აჰა, გავატყავე ხორცი მაქვს. უნდა ვჭამო, როგორ ვჭამ? მოდი, ხორცი მაქვს მოგცე. ზია გვაქვს, ნახე, გადელ ლო. მე ხორცი ხელში მიტირავს. ვაიმე, დავანგრიე ბიჭო ბაზა. როგორ ჭამო ნიკა, მითხარი მალე. როგორ ჭამო? რავი, სროლას. ხორცი მიტირავს. სროლას. არა, მაშინ მარჯვენა ღილაკს. არა, არ შე. წაგართვი? წაგართვი ბიჭო. ბიჭო, ეს გონი უნდა შეწვა, თორე ვერ შეჭამ. What, მოუკდები მაშინ ბრა, ძალიან ის ვარ. დავკრაფტა, მოიცა იმას ხორცის შესაძლოს. მედი თუ გაქვს მაგდან ის საშუალება. კარჩი, ქვებს მე ჩავალაგე, აჰა, ქვები ჩავალაგე და ისინი პატარა ხეები მოჭერი. პატარა ხეები რო ტოტები დაგიგდოს, ანუ სწორი ისინი რო იყოს რა, აი ესენი უყურე. შოქნა. მოიცა? აი ხა ჩავალაგებ და მე ავანთოთ. რა ქენი ბიჭო?
მე? აიღე? არა, არა. ცუს დააწებოდი, ხო? არა, ინვენტარში არაფერი მაქვს. ზეთ ხო რაღაცას დააჭირე. არა. ტყუნის. არა, ფერს დამიჭერია. აჰა, ავანთო და ჩადე. მაგინდა? ნონი! რა კვერცხი ხარ, ჩემი კაი? რა საკეთებ? კოცონი დავადეს სამჯერ ძმა და აცა ჯოხი მოვიტანო. აგური ლეწად ჯიგარმა იმე. მე რა გავაკეთე ნახ. ბიჭო, ასანთი როგორ ჩავაკეთოთ? ყველა მიჯდება. აუა. ეთი უნდა ჩადო ხორცი ძმა. მოდი აქ. ხორცი ხომ არა. ეთი ჩადე. არ უნდა ჩაქრობა, არ გიჯდება. ოპა. ეთი ჩადე. ვაი, მე დაუჭ. აუ მეწვი. ჩადე ბიჭო ხორცი. მე ჩავდებ დაიცა, მე ჩავდებ. ეთი უნდა ცთი, ცთი ჩადე. კვა კვა რა. ბიჭო. ავაყენოთ დაიჭ. ე, ჩიტი დამაჭდა ხელზე. მოკდი. მოკალე მაგის. ცთი ჩადე, აი დაეოს ხორცი და აიღე. ო შეიწვა შეიძლება ცთი ჩადე. აა, ჩავდე. მე მიკიდე და ვიცი. ვა, ჩემი აღა შევილია. ცუდა თორბრატ. ამა ცუდა. მიდი კიდე დაიცი. ჩიტი, ჩიტი, ჩიტი. ინვენტარიდან ვეღარ გამოვიდა. ხორცი დაგართვა? ოპა. მაიცა ჩავდე. აა, შეიწვა ჭამე. კიდე დაიცი. ნუ წევა საცო დავს. მოიწევი. გამოთხლეთ. დაიწვი? ჭამე ხორცი. ოპა, ჭამ, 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 ურა გასწორ. ო, მეც მინდა. რატომ მირტყავთ? თუ გაინტერესებთ საუკეთესო პროგრამა ვიდეოების გადასაღებად ან სტრიმების ჩასართავად, აღწერაში მოცემულ პირველივე ლინკს დააჭირეთ, შემდეგ გადახვალთ აი ამ საიტზე, დააწყობთ დაუნლოდ ბეტას, დაინსტალირებთ და ისე ამოვნეთ. ახლა კი ვიდეო ეთერში. ვატრია, ლეირე. დაიცა ბიჭო, ამ წყალს რო დავლევ რა. სიცოცხლე გაკლდება. ოპა, ხო. არ მაკლდება ჯერ. ყავი. ყაიმე ბიჭო, მიმაკვდი. მივაკვდი. ირემს ყავი გავაძრე ბიჭო. აუ, აუ, მე მგონი ვიბრიდები ბიჭო, მიშველეთ. ანტიდოტი, ანტიდოტი. ხალხს როსვავ. ვიბრიდები. ეგ არის ეს ორი. კარგათა. მოიცა ხა კარებს ჩავსვავ მე. აუ, დაღამდა. აი ხა დაგვერხა ძმა. აბორიგენები, აბორიგენები გაიჩითებიან ძმა და პლუს ძალიან ძლიერები არიან. აი კარი. ეს ხო კარია ძმა. რა კარები ბიჭო, 9 დირკა, ყველა მხრიდან კარები არის. ჩი დავიძინოთ, ჰე? დავიძინოთ. პატარა, მაიცა პატარა სახს ჩავდგავი ხა აქ. ბიჭო, აბორიგენები რო ამოვლენა რა? ბიჭო, ის აღარ მაქვს მე მგონიე. ეი, რა საგეთებ? მე არ დამ, ოპა, გადავარდა. ხა ჩავარდა. ბიჭო, იმიტომ რომ მომირყავდა. ჩადი, ჩადი, თო ავაყენოთ. წამო ვიფაითოთ რა აბორიგენებს მაო. წამო ხარაც არია. ბიჭო, მოკდა. გაფში კაფეხები. შეთ. მოიცა ჯოხის მოჭრა მინდა, ე, მოდი მალე. კოცონი დავანთოთ და ცეცხლის ეშინიათ. ოპა. ჩემი ჩანთა ავიღე, ხო, ჩანთა ეგდო იქ ჩემ ადგილზე. ხო იმე. ეგ არ. კოკო. ჰა. მეც მაშინია, მალე მოდი აქ ეს მომაჭრევინე. დაი. მოდი. აუ, მიდაღარება ამომხედა. ჩეხა უნდა დავკრაფტო ორი კარა. თორე ესე არ გამოვა ძმაო. რაღაც მომდეს ფრატ. მოგზდევს? ხო. არ მგონია. აჰა, მოვიტანეთ ხუი, იქით ხუი არის. აჰა, აჰა, ორიკა. მაჭამეთ. ჯოხები მინდა, ჯოხები გააქვთ ჩადევით ურიკაში. კოკო, მოდი შენ გეკნება. ეხავ, ეხავ მეკნება, კი. შევჭამო ერთი ძალით. всё, ეგ არის. ვაიმე, ვაიმე! რა მოხდა? რა მოხდა? ხმა გაიგე? კი, ხმა. შეხედე, შეხედე, მოვიდა. აუ, აუ. კარგად იყავით. ადი ზემოთ მალე, კოკო. აუ, ჩემთან არის. მომკლავს. აუ, დამბურძლა ღმერთებს. ვაიმე, ეს რა არის, ბიჭო? ამო, კოკო.
როსკოს ბიჭო ხმე. What the fuck? აუ რა შემიშე. აუ რა ის ბიჭო მე იქ ხეს შეხავდი და ვაფშე არ ჩანდა სიგნალში იქით. ვიღაც გადავარდებით ახლა. მე. მე ტოქსზე ტოქსზე გავჩერდები. მიდი. A few minutes later. აუ თენდება ღმერთო მადლო. წავედი. ჩალაგე. ეგ დატოვე ახლოსა. აქ ეტევა? მოდი. მადლობა ღმერთო. კიდე ერთი დაიტევა, მიდი. დიდებულო. ყარღა დაუბ, რამდენი ეტევა? მიდი კიდე დაეტევა. აუ მძიმეა. სლივს გათენდა, ძმაო, სახლი მალე უნდა ავაშენოთ. შემდეგზე იმენა დაგვერხევა. 54 გვაკლია. მიდით. ეს ჩავაქრო. სახლში ვერ შემოგواردებიან? ვერა. What the fuck? ბევრს მოუკიდე ერთად მე და მაგიტო. მეგარი, წავედით შემდეგი. შემდეგი სერია. იდეა რა შემდეგი. გუნდა და ეგ ერთს რა დაათრე იმისა სკოლის ჩანთისავით. შუტკა, შუტკა. ბიჭო, მაიტან რა, ნუ გეზარება, რა გნახე. არ მეზარება, ძმაო, არ მეზარება, ბოცო. შია. იქო, რა შეა გავაზრე. აუ, აუ, შენი ხმა მესმის, ორჯერ მესმის. როგორ გააზრე? აუ, კაი გავჩიქე. როგორ გააზრე? გათიშებულო. ალილო, ალილო, შევადენდება. აუ, მაგრამ შია, ბიჭო, საჭმელი არ გააქვთ? მე არა ვაფშე. თუ მაქვს, მაიცა მოვა. აუ, საჭმელი თავი. დამწვარი ხორცი შევჭამე. მაქვს. კიდე ერთი დამწვარი ხორცი შევჭამე. ეხა მაგრამ წყურია. მაიცა დავდებ. მიდი ავაგიზგიზე. აუ, შორს ყოფე. ოპა, გამოვედი ზღვასთან ვარმე. აქთან ბიჭო, კონტეინერები იჭიდება, გამორიყული და რაღაცა. ხო, კონტეინერები და ჩემოდნები. ხო. ჩემი კაცი ძალიან ელა რო დადის. შიფტს დააჭირე. მოდი, რაღაცებს ხედავ. ოპა, კონტე მოდი აქ ჩემოდნებს შეხედე. ვაიმე ზომი. აბაზონ. ხო, აქ არ გამოგვეკიდება დაანები. ოო, მოდი სპორფის, ბიჭო, მორბის დედასფიცა. ოპა, ერთი მორბის, მეორე არა. აუ, ის მეორე არის ძალიან მოკლათ, მოდი. გაიქცა ბიჭო ეს? არა, აქ ხარ. არა, შენზე თქვი. მიდი, რაღაც აპტიაჩკებს და რაღაცებს ვაძრობ. წამო? სადაა? შენთანაა? მოიც მოდივარ. მოკალე. ზომბი გავატყავე ძმა. ეს წავიყვანო, თავის ქალა დაითრია მისი. აუ, აუ, გადაობ რა გიჟები ხარ. წამო. არა, არა, ყავდეს, წამოჯერე. ხუნელა. სახში წავიყვან, ჯერ ესენი. აი, აკდა. ნიანგი ბიჭო, ნიანგი გავაძე და ხუნელა. ნიანგი კი არა, ისა. ხლიკი. კარჩე ეს უნდა მოკლათ, მოდი აქ, ბუმ. ეს არის ყველაზე ძლიერი. მე რერ მაგას თან რატო მიდიხარ? ვაიმე, შეხედე ბიჭო, რამდენი თავის ქალა აქ. მოდი. მაგას თან რატო მიხო? მოდი, ეგ იარახსაგდებს ძმა. ორი არიან. იქით კიდია ვიღაცა. მოდი. ეს იარახსაგდებს ძმა, მოხია თან შეხედე. მეორეც არის ჩვენ. მერე მოდი მოკლათ. ხლიკის ხორცი ჭრა. სახლიკის ხორცი ჩვენ აქ სახეს ვახავ ზომბი. მოდი, ჩემ კაცი ნელანა. ერთი თავი შეიძლება ჩემ კაცი. არ მოკდა ბიჭო. უკან გამოხედოთ ბატონო. ხედავ, რა გამოხედოთ ბიჭო შეხედე. მიდი, გაატყავ. ეი უკან ხუთი თავი. ვაიმე, ეს მოდი აქ. კარგი. მოდი აქ. ვაიმე, მიშველეთ ბიჭო. მოკალი. მოუკალი. არ მოკუტარა. მოკალი კიდე. ეგ აი ხანი არ მოკუტება. ყველას დიდხანს ეს წოცო. დააგდეთ. ეს დააგდეთ. მოკუტა. აი ეს ჩემია. დაგასწარეთ, ჩემია. მეც მაგ. ეი, დამასწარი? მე არ მაგ. მე მიყურეთ, აბა. აგე მე მაგ. ეს არ ყველაზე ძლიერი. შეხედეთ რა მაგ. ხართაო, აუ, მეც მინდა. ეს უნდა წავიყვანოთ, ესენი წამოიყვანეთ ბიჭო, ესენი წამოიყვანეთ. ხო, ესენი წამოიყვანეთ. გო, წყლის შეშანახი დაგჭირდება ამით. ამით გავაკეთებთ. მიდი, ბაკანს მე წამოვიღებ. რა ყველაფერი შენ კაც. ნუ რავი, ვინც გინდა წამოიღეთ, უბრალოდ ის. მოკდა. ეგა, ბაკანი ხო გაქვთ რომელიღაცას? მე თავი. ა, მოიც ბაკანი. კიდე ერთი ტომ. წამოიღეთ, რაიც რაში დაგჭირდეს. მოიცა კონტეინერში უეჭველი იქნება, ან წყალი იქნება, ან კიდე ისინი. აუ, მეც დავიღალე. ე, თავები ჩარჭობილი. ეს თავის ქალებია. აზია. ოპა, რამდენი კონტეინერი. ოპა, ყვა, მოდი, ყვა. მოდივარ. მოდი, მოდი. ხულერები ტრიალებს. მე დედა მოუვა. ე, რაღაც ის გავაძე, ფურცელი. მოდი, აღარ მეტევა იმაში, ინვენტარში დააიღე.
ეგ არის ავირე. ი ი ეს რაღაცე მოტეხე თუ შე. წყალი მალე ცუდა თუ არ გიქ. ბიჭო არ გვაქ. ზღვიდან დალიე მიდი. აუ ეგ უარეს მის. კუ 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 ჩემთან კუკუ. კუკუ სამი კუკუ. სამი კუკუ. ბიჭო სოპლატებია. ინვენტარიდანე. ოპა, ნახე მე მანდ. ბავშვის ფოტო გავაძრე ძმა. მე ზმანე. ლამაზია. არა ძმა. მოდი, რა დახედი. ე, ხოთო, ე, იმენა ტიპია. აი ხა დავკრავტავ ტრეპს რა. და ამ ტრეპსზე თუ გაიარა, კაროჩე, შეხედე? ხო. თუ გაივლის? შემოსასვლელში დადე. ხო, აი იმენა შუაგზაში დავდო? აი, აგერ დადე რა, ანუ ამ ადგილას, რომ შემოსასვლელი სადაც სადაც ჩემო. და ჩვენთვის კარები გავაკეთ. აჰა. ხო. მიდი, კატაპულტი დადო. კატაპულტი არა, იყოს ესე, იყოს ესე. ოკეი, მოკლედ მეგობრებო, ეს ეპიზოდი აქ მორჩება. არ დაგავიწყდეთ თქვენ ამ ვიდეოს დალაიქება, რომ შემდეგ ეპიზოდი ძალიან მალე გამოვიდეს და თუ გააზიარებთ, არც ეგ იქნება ცუდი. ასევე არ დაგავიწყდეთ კვაკვას და ბუმბიგბუმის არხის შემოწმება, გამოწერა და ვიდეოების შეფასება. ლინკები აღწერაში იქნება და რავი, წავედი და შემდეგი ეპიზოდი დაგიბრუნდებით ძალიან ძალიან მალე. ბაი ბაი. ბაი. თუ გაინტერესებთ საუკეთესო პროგრამა ვიდეოების გადასაღებად ან სტრიმების ჩასართავად, აღწერაში მოცემულ პირველივე ლინკს დააჭირეთ, შემდეგ გადახვალთ აი ამ საიტზე, დააწყობთ დაუნლოუდ ბეტას, დაინსტალირებთ და ისე ამოვნეთ. ახლა კი ვიდეო ეთერში.